აგზელებთ მეგობრებო ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი. სტუმრები მომღერალი გიორგი ბუშალაშვილი და ლიზი ნოქარიშვილი. ხომ ასეა? სახამშვიდობის მოგესალმები, დიდ მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. როგორ ხართ? მოგესალმებით, მიესალმები არდეიდარდოს მსმენელს, მოგესალმებით თაკო ჩვენს კოლექტივს. რაღაცა საუკუნეა გიორგი არ ყოფილხარ ხო ჩვენ სტუმრად? აღნიშნე კიდეც რომ შემოაბიჯე ჩვენ სტუდიაში. ხო, პირველად შემოვიდე. იცია, პირველად შემოხვედი აშკარად ამ სტუდიაში, იმიტომ რომ სხვა სტუდია, გარემონტდა ასე ვთქვათ, როგორ მოგწონს მე. აი ესეთი სიახლე. თუ არც გახსოვს ძველი როგორ გამოიყურებოდი. არა, ამ სტუდიაში ხარ ნამყოფი, მაგრამ ეს არის უკვე რემონტის შემდეგ. შენიერი. კი ბატონო, ლიზი კი ნამდვილად პირველად გვსტუმრობს. მასია. მართალია. ძალიან მიხარია დღეს მოკლედ დავაპრემიერებთ თქვენს ერთობლივ სიმღერას, ცოცხალი შესრულებაც გვექნება. ესე იგი, გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ არდაიდარდოზე, ასევე შეგიძლიათ გვიყოროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არდაიდარდო და გიორგი, ახლა გაგვაცანი ლიზი. და როგორ დაიწყო, ანუ თქვენი მეგობრობა, სანამ თქვათ ეს მეგობრობა მივიდოდა დუეტამდე? მეგობრობა დაიწყო, არ მახსოვს დიდი ხანი, იმიტომ რომ ჩვენ ნათესავები ვართ. ბავშვობიდან. ესე არ ვიცოდი, ნათესავები ყოფილი. ბავშვობიდან მეგობრები ვართ, ასე ვთქვათ, ნათესავები და აი ასე ერთჩვენიერ დღეს მე და ლიზი და მის მშობლებმა ვფიქრობდით, დიდი ხანია ზოგადად უნდოდა ლიზის რომ ამ სიმღერა ჩაეწერა და ლიზი, შენ გაქვს ანუ მუსიკალური განათლება? დიახ, მე 10 წლეთში ვსწავლობ, ნიჭერთ 10 წლეთში ვარ მე ვიოლინე. და რაღაცა აი ძალიან შემთხვევით მოხდა, რომ რაღაცა აი ისე წავიმღერე გიორგიმაც მეორე ხმა დამატო და ნუ მივხვდით, რომ ჩვენი ხმები რატომაც არა ერთმანეთს ძალიან უხდებოდა და ვიფიქრეთ, რომ ანუ გიორგიმ შემომთავაზა, რომ იქნება აი რამე ჩაუწეროთ, მეთქი რატომაც არა, ძალიან მომეწონა ეს იდეა და ну саболот а ეს სიმღერა რასაც დღეს გავაჟღერებთ პირველად ეს არის ჩვენი პირველი ერთობლივი ესე ვთქვა ნამუშევარი ну მე რა ვნახოთ როგორ გააგრძელდება და ეს სიმღერა რომელსაც დღეს გავაჟღერებთ თქვენი ერთობლივი სიმღერა ანუ თქვენ თუ შეიქმნა პირადად თქვენი დუეტისთვის ხო იმიტომ რომ მუსიკის ავტორი გია მაჭარაშვილია გია მაჭარაშვილი რა თქმა უნდა როდესაც ჩამოუყალიბდით რომ ეს სიმღერა ჩაგვეწერა რა თქმა უნდა ვფიქრე რომ გია მაჭარაშვილი შექმნიდა ძალიან ლამაზი სიმღერა ამას რა თქმა უნდა მსმენელი შეაფასებს მაყურებელი შეაფასებს და მართლა ჩვენც არ დავზოგეთ არც ენერგია და ჩვენზე მოარგო ესე რა თქვა მოარგო ასე თქვა ალბათონ მანანა გურგენიძესაც დიდი მადლობა ტექსტის ავტორს გია მაჭარაშვილს რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა ასეთი გენიალური მუსიკისთვის. ხათი შეიძლება აქვე მინდა აღნიშნო, რომ აი ბუშელაშვილი გიორგი როცა ჟღერს, ყოველთ მახსენდება სიმღერა, რომლის ავტორიც გახლავთ გია მაჭარაშვილი, ეს გახლავთ სიმღერა მიყვარხარ. ალბათ მსგავსი პოპულარულობა არც ერთ სიმღერას არ მოუტანია შენთვის, ხო? შენი რეპერტუარი და იმიტომ ყოველთ გამორჩეულია სიმღერა, რომელიც ყველა მიცის. რომ გადაუხედოთ ასე ვთქვათ, ნახვევებს იმას. ხო, ალბათ ამეთახმები არის, ხა შეიძლება შენ სხვანაირად ფიქრობდა იმიტომ. არა, ნუ არის სიმღერები, რომელიც შეიძლება ხალხმა სხვანაირად აი ტაცუს ხოლმე შეუყვარდეს. მეც ხამდენი წელია თითქოს 11 წელია სიმღერა ჩაუწერე და შემთხვევით სადღაც რომ მესმის ან რადიოში დღემდე აქტუალურია კი ბატონო და დღემდე ითხოვენ. ყველა მომღერალს ამონებს ესეთი თავის სიმღერის მოსმენა, რომელსაც ხალხი ითხოვს და მსმენელს უყვარს და დიდი მადლობა საზოგადოებას ამისთვის, რომ ასე აფასებს. გიორგი, შენ აღნიშნე, რომ აი რაღაცა საკმაოდ დიდი ხანი არა ჩვენთან არ ყოფილ ხარ და ზოგადად ალბათ ის რაღაცა პაუზაც არის, ხო? შენ პაუზაც კი, ანუ ეს პანდემიაც იყო, ამ კი პაუზაც იყო, რა თქმა უნდა, ეს პანდემიის გამოც მე შემდეგ მაინც არ გავჩერდი ერთი სოლო სიმღერა კიდე ჩავწერე და მაგას მე თავის ისტორია ექნება, რომელსაც ასე თქვათ დავაპრემიერებთ და ამ ეტაპზე ეს სიმღერა გვინდოდა რომ პირველ რიგში ეს სიმღერა გაგვეშვა ნათესავების დუეტი. ნათესავების დუეტი ძალიან ესეთი. ძალიან ბევრს ფიქრობდი თქვენ შორის თვილი ხო. თვილი დუეტია მართლა და ძალიან თვილი სიმღერა ამას. და სიმღერა რომელსაც სახელწოდება ჯერჯერობით არ აქვს. ხო. დიდი სურვილია ჩვენი რომ ნუ სიმღერაში ძალიან ხშირად ზღვის ზღაპარიყო, მაგრამ არ ვიცი მსმენელმაც მოდი მაშინ პირობით და დავარქვა ზღაპარიყო, თუმცა ჩვენს რადიო მსმენელ
ხმებს მივანდოთ იგივე თხოვნების განმავლობაში, ანუ საღამოს 10 საათამდე შეუძლიათ მათ საკუთარი აზრი გამოთქვან, ანუ სპენდერმა დაარქვა სამ სიმღერას სახელი. როგორი სახელწოდება მოხდება? კი ბატონო, თუმცა მანამდე იყო ზღაპარიყო. გიორგი, ესე იგი, როგორც აღნიშნე, ჩვენი რეგულაციებიდან და პანდემიიდან გამომდინარე იყო გამოწვეული თუ იყო თქვა იგივე სხვა მიზეზებიც? ანუ ხო, პანდემიამდეც რაღაც სიმღერას წერდი, მერე გავჩერდი და ხო, რატო რაღაც მეიყავი ხასიათი. ხო არა, ესე მიყვები ყოველთვის ახლა ეს როგორც ხდება ჩვენთან, ჩვენ სფეროში, აი ასე მიყვები და არ ჩქარობ, რომ ყოველთვის ჯობია ერთი ჩავწერო ხარესხიანი და ასე მოვაწონო სპენდერს. და ძირითადად გია ბაჭარაშვილთან თანამშრომლობ. არა, გია ბაჭარაშვილის სიმღერებიც და შემდეგი სიმღერა, რომელიც ჩავწერე და რომელიც მერე დავაპრემიერებ, პატაფაცურის სიმღერა ეს და ამას მერე. კარგი, მაშინ მოდი მიყარხარ შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. მიყარხარ, განსხვავებული ასე ვთქვათ შესავალი იქნება ამ სიმღერაში და ისე ამ ინტერესებს, ანუ მუსიკის ავტორი გახავთ გია მაჭარაშვილი, რომელიც სტუდიაში დამზადდა, ანუ არანჟირება სირაბზიშვილთან ჩავწერეთ. მიყარხარ 11 წლის წინ. მიყარხარ პატაპაცურიასთან და ეს სიმღერა დღეს რომელიც აა დუეტზე ჩვენ შემდეგ ჩართვაში ვისაუბრებთ აუცილებლად, ეხლა ლაივი შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. პატაპაცურიას სტუდიაში ჩაიწერა და არანჟირება არანჟირებაც გია მაჭარაშვილის სიმღერა და ლექსი თვალსები ნანა ცინცაძის ეკუთვნის. კი ბატონო, ისე ამ ინტერესებს, მართლაც ორიგინალური დასაწყისი ქონდა, ორიგინალ ვერსიას არ აქვს ეს და ეს დავამატეთ თუ როგორ ხდება? მე ხო ორიგინალი ვარ თაკო რა და რაღაცები მიყვარს. ორიგინალური ხარ 11 წლის შემდეგ ხო? ანუ ეს ეს მომენტია, როდესაც კონცერტზე მღერი რაღაცა, მოვიფიქრე რომ შემეცვალა დასაწყისი და ცოტა ორკესტრო. იცი რა, ხო, კარგია, კარგი ვერსია იყო ნამდვილად და აშკარად არის სხვაობა და იმიტომ. მოდი ახლა ვისაუბროთ უკვე თქვენს ერთობლივ სიმღერაზე. როგორი იყო გიორგისთან მუშაობა? ძაღლმახე. ხო, იმიტომ რომ აუცი და მეთქი. არ გეთკინოს ყურები. ლიზი, როგორი იყო ახლა? რამდენად კომფორტული იყო გიორგისთან მუშაობა? მაინც ახლა ადამიანი რომელსაც იცნობს ხალხი, რამდენად იყო ამბიციური სტუდიაში და პრეტენზიული? თქვი როგორი მიყავი? ძალიან კომფორტული იყო, სხვათაშორის, აი ვერ დავაბრალებ ახლა, ვერ ვიტყვი რომ რაღაცა ძალიან პრეტენზიული იყო. უბრალოდ რაღაცა თავისებური ნიუანსები აქვს, რომელიც აი უნდა რომ გავითვალისწინოთ ხოლმე. ანუ რამდენად გაითვალისწინე მერე და რამდენად ენდობი ამის აზრს? ძალიან ენდობი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთი გემოვნებაც გვაქვს და აი რაღაცას რასაც ამჩნევდა, აი მეც მინდოდა რომ ეგრე ყოფილიყო. და რაღაც აზრთა სხვადასხვაობა არ გამოუწვევი ამ სიმღერას, რაც შეეხება თვითონ გია მაჭარაშვილს. მასთანაც ძალიან კომფორტული იყო მუშაობა, უსაყვარლესი ადამიანია და კიდევ ერთხელ მადლობა ამ სიმღერისთვის. Ну, რა ვიცი რა, რა დავამატე. სირაბზიშვილიც მაპატიეთ, როგორ გამომრჩა. Ну, მასთანაც ძალიან კომფორტული იყო მუშაობა. ძალიან მალე ჩავწერეთ, სხვათაშორის, რაღაც აი ერთი მისვლით ჩაიწერა ეს მუსიკა და რა ვიცი რა, რა დავამატე. ბევრი მისვლით დამთავრდა და ბევრი მისვლით დამთავრდა და აი მე მაყურებელმა შეაფასოს, როგორიც გამოვიდა. ესე იგი, მე მივხვდი იმას, რომ კარგია, რომ შეყურცაცფერებში არ გეთკინა ყურები, ბოლომდე აწეული. დაუციეთ ხო, არ დაუციეთ. აა, დაუციო, მე კიდე პირიქით წევდი. ეს გაგიჩალიჭ. სიმღერაზე მუსიკა მაკლდა და ცხა ემოციები. თუმცა გეცინებოდა მაინც. ესე იგი, გია მაჭარაშვილს ეკუთვნის მუსიკა, მარანა გურგენიძეს ეკუთვნის ტექსტი, არანჟირება ეკუთვნის გია მაჭარაშვილს. გია მაჭარაშვილს და ცირა ბზიშვილის სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა, დამზადდა, დაბალანსდა და შემდეგ უკვე ესტუმრა რადიო არ დაიდარდოს ჩვენს ტალღას. კარგით, ახლა ვისაუბროთ უკვე სატელევიზიო პრემიერას თუ გეგმავთ, ან იგივე კლიპის ვიდეო რგოლის გადაღება სამ სიმღერაზე. იქნა გამდინარე, რომ ახლა გიორგისთვის უცხო არ არის ეს ყველაფერი, მაგრამ შენთვის მაინც პირველია, ხო? დებიუტი, ასე ვთქვა. კი, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ვაპირებ თუ არა კლიპის გადაღებას. ნუ ყოველ შემთხვევაში სურვილი გვაქვს, მაგრამ რადიოში სარქო და მოფიქრებული და მოხდის. ხო, თუ ექსპონატად მოხდება, შეიძლება. ნუ სურვილი ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდია და ნახოთ როგორ მოვაბავთ თავს. ლიზი, შენი გეგმები როგორია სამომავლო? ნუ რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მინდა რომ რაღაც აი ეთერში ვიტრიალო, რაღაც ახალახალი რაღაცები შევთავაზო მაყურებელს და აი როგორ წავა ეს ყველაფერი, როგორ მოვაბავთ თავს, როგორ დაგეგმავთ. აი მაგას უკვე მომავალს. ნუ ხა ყველაფერი თავისთავად სურვილი გასაგებია, ნიჭიც გასაგებია, თუმცა ყველაფერი მაინც ფინანსებზეც არის დამოკიდებული, აქტიურობაზე და ასე შემდეგ. აქტიურობა უფრო მეტი. აქტიურობა, კი. ხო. ნუ შეიძლება იაქტიურო, მაგრამ ისე არ დაგიფასდეს მაინც.
თავარია მაყურებლის. აზრიანეთ უნდა იაქტიურო, გაიგერეთ. ხა, ნუ თავარია სიყვარული მიიღო მსმენელისგან და მაყურებლისგან, კი ბატონო. გიორგი, შენ სამომავლო გეგმები როგორია? მომავალ თაობას ეხმარები რომ გახდეს პოპულარული, მაგრამ შენ თავად რას აპირებ? და ვიცი, არაფერი არ დამიგეგმო ხშირა, ხალი პანდემია მიდა საბოლოოდ დასრულდეს, რომ ჩვენ მას პერო. აცრილები რამდენი? ჩვენ ასე რომ საბოლოოდ გაშალოს ფრთები. სამწუხაროდ არ ვარ, მაგრამ ვაპირებ. და ნახოთ როგორ დაგვეხმარება ეს ყველაფერი. Ну, ცოტა ხელი შეგვიშალა ამ პანდემიის პერიოდმა, მაგრამ ვირდებით მაყურებელს, რომ აი ამოვქაჩავთ ერთიანად და ახალ რაღაცებს შევთავაზებთ. აჰა. ანუ ცალკე, ესე იგი, ლიზი აპირებს აქტიურობას საკმაოდ ხო ამ სფეროში და ბევრი წარმატებები შენ, გიორგი, შენ წარმატებები. დიდი მადლობა თაკო შენ, რა თქმა უნდა. როგორ გეკატრებათ? ორიენტალისტვის. ა თქვენც ასევე დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. დრო უკვე გავაჟღეროთ სიმღერა. სიმღერა, რომელსაც კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ჩვენი რადიო მსმენელების საყურადღებოთ. პირობითად ჩვენ დავარქვით ამ სიმღერას ზღაპარი იყო, იმიტომ რომ ეს სიტყვა როგორც აღნიშნა გიორგი, საკმაოდ ხშირად ჟღერს მისამღერში, ხო? ა თუმცა თუკი ჩვენს მსმენელებს და გიორგის და ლიზის გულშემატკივრებს ექნებათ საკუთარი მოსაზრება, ის რომ ესა თუ ის სიტყვა წინადადება შეიძლება შევთავაზებას და ჟიური გადაწყვეტს შემდეგ. თქვენ გადაწყვეტავთ მე. კი ბატონო. მე აქ ვიქნები 10 საათამდე და შეუძლია საკუთარი მოსაზრება თხოვნების განმავლობაში. გამოთქვენ 7-დან 10 საათამდე თქვენ წარმატებებს გისურვებთ მალე პანდემიის დამარცხებას. აი ეგ მინდო და მეთქვა დამასწარი რა. თქვი შეგიძლია. ხო ანუ მალე პანდემიის დამარცხებას, ჩორულებში ჩადგომას, ჩვენი სფეროს წარმომადგენლებს მინდა ყველა გავამხნევო, ყველა მინდა რომ წარმატება უსრულო ყველას და და იმედია გვეშველება. ესე დაასრულე. იმედი. მადლობა ამ სიმღერისთვის, რომ ასე გემოვნებით და გემრიელად, ასე ვთქვათ, ჩავწერეთ. თაკო მადლობა შენ არ დაედადოს და ჩვენს სპენელს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და თქვენც ასევე დიდი მადლობა. სიმშვიდეს გისურვებთ ყველას და სიყვარულს შევუმჯობებთ. მე ვფიქრობ ძალიან გაუხარდებოდა ჩვენს სპენელს თქვენი სტუმრობა, გიორგი, შენი სტუმრობა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე არაერთხელ უყვართ ეს სიმღერა და იგივე ცოცხალი შესრულება ამ სიმღერის ძალიან კარგი იყო და მადლობა თქვენ. ბევრი წარმატებები მოვისმინოთ. დუეტი სიმღერა სახელწოდებით ზღაპარი იყო. ლიზი ნოქაშვილი, ნოქარიშვილი. ნოქარიშვილი. ხო. და გიორგი ბუშელაშვილი.